აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ოფიციალური დელეგაცია სტრასბურგში გამართულ ევროპის საბჭოს ადგილობრივ და რეგიონალურ ხელისუფლებათა 28 კონგრესს ესწრება. ევროპის საბჭოს ადგილობრივ და რეგიონალურ ხელისუფლებათა კონგრესში სულ 47 ქვეყანა მონაწილეობს. ადგილობრივი და რეგიონული დემოკრატიული პროცესები, ევროპული ქალაქებისა და რეგიონების პასუხისმგებლობა, უმცირესობათა უფლებები, ანტისემიტიზმი, ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა. აღნიშნულ საკითხებზე შედგება ერთობლივი დიალოგი. ამასთან ვიზიტის ფარგლებში დელეგაციის წევრები აჭარის ტურისტული და ეკონომიკური პოტენციალის წარმოჩენის მიზნით შეხვედრებს გამართავენ. დელეგაციის შემადგენლობაში არიან აჭარის მთავრობის თავმჯდომარე, აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი, აჭარის განათლების, კულტურის და სპორტის მინისტრი, ასევე უმაღლესი საბჭოს წევრები. კონგრესის პარალელურად ევროპის საბჭოს ფოიეში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ისტორიულ-კულტურული სიმდიდრის და ტურისტული პოტენციალის სამსახველი სპეციალური სტენდია წარმოდგენილი. Აჭარის დელეგაცია მიიღებს მონაწილეობას განხილვებში, მოსმენებში, პარალელურად ჩვენ წინაწლიდან მოყოლებული შეთანხმებული ვარ და უნდა წარმოადგინოთ შუალედებში ხვალ ჩვენი რეგიონი, ჩვენი რეგიონის პოტენციალი, როგორც საინვესტიციო, ასევე ტურიზმის მიმართულება უნდა წარმოიმციოთ. სტრასბურგში ტარდება პლენარული სხდომა ამ კონგრესის, სადაც მთელი ევროპა არის წარმოდგენილი, ვიცკი წარმოადგენს, ეს ვიცკი შედის ევროპის კავშირში. და რაც ეხება აჭარას, ჩვენ გვაქვს დაგეგმილი ღონისძიება, ხვალ ჩვენ გვაქვს პრეზენტაცია, ეს ასე თქვა დაუწერელი წესია ევროკონგრესის, ერთხელ მაინც უნდა წარსდგე როგორც რეგიონი, წარმოადგინო თვალსაჩინო ასე თქვა მასალა შენს რეგიონზე,